Ამიაკი, ბენზოლი, დარიშხანი, ციანიდი, ტყვია, ქაღალდისა და თამბაქოს გარდა სულ 597 ინგრედიენტი. Ეს ერთი ღერი სიგარეტია, რომლის მოწევაც ორგანიზმში სხვადასხვა მომაკვდინებელ დაავადებას იწვევს. წევლებს ხშირად ემართებათ ინსულტი, უვითარდებათ გულსის ზარხვთა სხვა დაავადებები და ჰიპერტონია. კუჭის და 12 გოჯა ნაწლავის წყლული, რომელიც არამწევლებს იშვიათად აწუხებთ. მოწევა აზიანებს ასევე კანს, ის მალებერდება. წელთა რაოდენობა შემცირებისთვის კი ზომების მიღება აუცილებელი გახდა. მოგეხსენებათ 2018 წლის 1 მაისიდან საქართველოს შეუდგა ჩარჩო კონვენციით ნაკისრი ვალდებულებების აღსრულებას და შეუერთდა მსოფლიოს 180 ქვეყანას თამბაქოს კვამლისგან თავისუფალი გარემოს კანონმდებლობის აღსრულებაში. კანონი კრძალავს თამბაქოს ნაწარმის მოხმარებას საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, მათ შორის საჯარო დაწესებულებებში, ოფისებში, კაფეებში, ბარებსა და რესტორნებში, ასევე საგანმანათლებლო და სამედიცინო დაწესებულებებში. რადიო ჰოლდინგი ფორტუნა კი მუდამ მზად არის მხარი დაუჭიროს იმ აქტივობებსა და ღონისძიებებს, რომელიც საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასა და ჯანსაღის ცხოვრების პროპაგანდას ეხმიანება. ამიტომაც ჰოლდინგი ჩაერთო მოძრაობა საქართველოს თამბაქოს კვამლის გარეშეს კამპანიაში და მათ წარმომადგენლებს ფორტუნაში უმასპინძლა. გეტყვით, რომ 29 მარტს საქართველოში თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის ეროვნული დღე აღინიშნა. სწორედ ამიტომ მოძრაობა საქართველოს თამბაქოს კვამლის გარეშეს ფოტოგრაფმა ჰოლდინგის თანამშრომლებს სამახსოვრო ფოტოები გადაუღო, რომელიც თამბაქოს მოხმარების პრევენციის Facebook გვერდზე განთავსდება. კომპანია ძალიან აქტიურად არის ჩართული მსგავს კამპანიებში და პირადად მე თვითონ ვარ არამწეველი და მოუწოდებ სულიად ჩემს თანამშრომლებს კომპანიას, რომ ასევე დაანებონ სიგარეტის მოწევა და ჩვენთვის ეს არის ძალიან გულთან ახლოს და ყოველწლიურად და მუდმივად ვიქნებით ესეთი აქციების მხარდამჭერი. რადიო ჰოლდინგი ფორტუნა უერთდება ყოველთვის მსგავს ტიპის ღონისძიებებს. მოუწოდებ საქართველოს მოსახლეობას არ მოწიონ თამბაქო. სიგარეტის მავნებლობაზე არაერთი კვლევა ჩატარებულა, თუმცა ერთ-ერთი თვალსაჩინო ტყუპიდების შედეგებია. სურათზე ერთი შეხედვითაც კი ჩანს, რომელი და არის მწეველი და რომელი არა. აღნიშნული 14 წელია, რაც მწეველია, მისი დაკი არასდროს ყოფილა სიგარეტზე დამოკიდებული. შესაბამისად, მისი კანი უფრო ნათელია, სხეულიც უფრო ელასტიური, კბილებიც უფრო თეთრი და ფრჩხილებიც ბევრად ჯანსაღი. ასე რომ, თუ ფიქრობთ, რომ უკვე წლებია იწევით და ეს პრობლემა არ არის, გეტყვით, რომ სიგარეტისთვის თავის დანებები ერთი წლის შემდეგ გულის იშემიური დაავადებების რისკი ორჯერ მცირდება. 5-15 წლის შემდეგ ინსულტის განვითარების რისკი უტოლდება არამწევლების რისკს, ხოლო 10 წლის შემდეგ ფილტვის კიბოს განვითარების რისკი ორჯერ მცირდება. ასე რომ, ერთად შევუწყოთ ხელი საქართველოს იყოს თამბაქოს კვამლის გარეშე და გავუფრთხილდეთ მეგობრებისა და ახლობლების ჯანმრთელობას.